სტატისტიკი შედეგად დაზიანებულ სანაპირო ზოლზე გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს სახანძრო სამაშველო სამსახურის სან დასუფთავების და ბათუმის წყლის თანამშრომლები ნიჩბებითა და წყლის ჭავლით აკვაპარკის მიმდებარე ტერიტორიას წმენდელმა დასუფთავებაში კერძო სკოლა განათლების ეკოლოგიური კლუბის წევრებიც ეხმარებიან გაწმენდითი სამუშაოები ქალაქ ბათუმის მერიისა და საკრებულოს ინიციატივით ხორციელდება არის კიდე კერძო სექტორების და სხვადასხვა ფირმების ტექნიკა. ადგილ სამუშაოები არის ძალიან ენრაოდენობის. ადგილზე მონიტორინგს უწევს ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარე აგზავნებოდა, მიშინებებიდან ქალაქის მერი და მთავრობის სხვადასხვა წარმომადგენლები. სამუშაოები მიმდინარეობს, სამუშაო არის ძალიან რთული. მიუხედავად იმისა, რომ მე ვარ აბიტურიენტი და მაქვს ძალიან დრო მაქვს შეზღუდული, მიუხედავად ამ ყველაფრისა, მე და ჩემმა მეგობრებმა გადაწყვიტეთ, რომ მოსულიყავით აქ და დავხარებოდით ჩვენს ბათუმლებს ამ საშინელი ამბის შემდეგ.